მინდა აღვნიშნო ერთ-ერთი ჩვენი ინოვაციური დანერგვა ტექნოლოგიური ჩვენი დამხმარე, რომელიც ინფორმაციას გვაწვდის კონკრეტულ შემთხვევაში ნიადაგში ტენიანობის შემცველობის შესახებ. ანუ რა არის ეს? ძველი ჩვენი გამოცდილებით, როდესაც სარწყავი სისტემა დავამონტაჟეთ არასტაბილურად, ანუ ხან ვაძლევდით ბევრს, ხან ვაძლევდით ნაკლებს. ეს ადამიანურ ფაქტორებზე იყო დამოკიდებული, შესაბამისად ხდებოდა სცენარის პირობითად უფრო მეტი ტენიანობის და წყლის მიწოდება, ვიდრე მისთვის საჭირო იყო. ეს იწვევდა სტრესს, პირიქით უკიდურეს ერთი არის, რომ თვითონ გვალვისგან მიღებული სტრესი, მეორე არის ჭარბი ტენისაგან მიღებული. შესაბამისად სხვადასხვა დაავადებების სიმრავლე იყო, სოკოვანი დაავადებების და ბაღი იმის მაგივრად, რომ ჯირიდან სახსახი მცენარე ყოფილიყო, თქვათ, წვეთოვანი მოწყვის სისტემისაგან პირიქით. შესაბამისი დაავადებები ვითარდებოდა, აი ეს გვეხმარება რაში? ანუ ეს ინფორმაცია, რომელიც აგროვდება, გადაეცემა შემდგომ მიმღებს, რომელიც აგროვებს ინფორმაციებს ამ ტერიტორიის სხვადასხვა ადგილზე ჩამოტანჟებული აი ამ ინფორმაციის შემკრებებისაგან, გადაეცემა შემდგომ ტვინს, რომელიც კრეფავს ამ ყველაფერს და გადაეცემა ისრაელში სერვერში. ეს ყველაფერი მუშავდება და დამუშავებული ინფორმაციის სახით ეკრანზე წარმოგვედგინება სხვადასხვა ინფორმაციები ტენთან დაკავშირებით ნიადაგში, ქართან დაკავშირებით, ნალექთან დაკავშირებით. ჩვენ უკვე შემდგომში გვექნება სრული სურათი პერიოდების მიხედვით, რა პერიოდში ამ ადგილზე რამდენი რაოდენობის ნალექი მოდის. პროგნოზები გვექნება იმასთან დაკავშირებით, როდის არის ქარი. შესაძლებელია ამ სისტემის ყველაზე მეტი პრობლემა ეს არის თოვლი. თოვლის პროგნოზირება ხდება ხანდახან უცაბედად, არაპროგნოზირებადი, თქვათ, ამინდის ცვლილება შეიძლება უცბად თოვლი მოვიდეს და ამ სისტემაში თუ ბადები გაშლილია, თოვლის მოსვლის შემთხვევაში შესაძლებელია მთლიანად სისტემის დაზიანება. ამიტომ პროგნოზირება ჩვენთვის ამინდის ერთ-ერთი მნიშვნელოვანია. ესეც მას შეუძლია 10 საათით ადრე თუ მოხდება პროგნოზირება, რომ საშიშროება არის, თქვათ, თოვლის მოსვლის, თანამედროვე იმაში ამის პროგნოზირება შესაძლებელია, შესაბამისად ჩვენ თავისუფლად მოვასწრებთ ამ ბადეების აშლას. ეს ჩვენთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი ამ სისტემის მდგრადობისათვის პროგნოზი. როგორც გითხარით, წვეთოვანთან დაკავშირებით, რო არ მოხდეს ჭარბი მორწყვა, ამისი პროგნოზირება, ამისი დაგეგმვა თავისუფლად შესაძლებელია ამ ხელსაწყოების მეშვეობით და სხვა სიკეთეები, რასაც თანამედროვე ტექნოლოგიები გვთავაზობს, სრულად შეგვიძლიათ ბაღში ეს ყველაფერი გამოავლინოთ და ავითვისოთ. ბაღში ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის, ეს არის კონსტრუქციები. ჩვენი კონსტრუქციები დღეს მსოფლიოში, რაც კი იწარმოება, ყველაზე თანამედროვე არის. ეს არის იტალიური კომპანია ვალენტე. მათი ნაწარმოებია ყველა ეს პროდუქცია. დაახლოებით 6000 დასახელების პროდუქტს აწარმოებს ეს კომპანია. ამაზე სრულყოფილი პროდუქტი ბაზარს არ გააჩნია. ეს არ არის მარტო ხეხილი, სრულ გადაწყვეტილებას იძლევა ნებისმიერ პროდუქტს. ეს არის კენკრონები, ვენახი, ხეხილი, თუ კი რაიმე არსებობს და მიწაზე მოყვანა შეიძლება და მისი უსაფრთხოდ მოყვანა გინდა, ეს არის ვალენტე. აი ახლა რო აგიხსნათ რა არის შინაარსობრივად ეს კონსტრუქცია და რა უპირატესობა აქვს და როგორი თემა არის. აი დავიწყოთ ღუზით. ეს ღუზა, რომელიც მიწაში არის ჩადებული, ეს არის დაახლოებით 1.5 მეტრი. ეს არ არის ამოთხრულ ორმოში ჩადებული, ეს არის ჩახრახნილი მიწაში 1.5 მეტრზე, თავისი ფრთები აქვს. ანალოგიური აქვს, როგორც აქ არის, თავში ისე არის ბოლოში. ეს ყველაფერი იჭიმება სპეციალური ტროსებით და ძალიან მსხვილი მავთულებით, როგორც თავიდან ბოლოში, ისე გვერდებიდან, ჯვარედინად. კონსტრუქცია აბსოლუტურად გათვლილი არის და ამისი ნახაზი შედგენილი არის და დაპროექტება ხდება თვითონ იტალიაში, ვალენტეში და მკაცრად ითხოვენ ამ ყველაფრის დაცვას, რათა ამის ექსპლუატაციისას ეს იყოს ხანგრძლივი და ეს ყველაფერი მუშაობს დაახლოებით 50 წელიწადი. ყველაფერი იწყობა თავისი თანმიმდევრობით, არის სპეციალური კუთხის ბოძები ძალიან დიდი, არის თავის და გვერდის ბოძები, ასევე დიდი
რომლებიც სპეციალური დახრის მეშვეობით დაჭიმული არის ბაგირები და ჭიმავს მათ დაახლოებით 400 მეტრ სიგრძეს დასაშვები არის ამისი გაკეთება. ეს როგორც გითხარით, როგორც ჯვარედინზე არის, ისე მის პერპენდიკულარულად არის, სისტემა არის იდეალურად მდგრადი. ანუ ქარი იქნება თუ ნალექები, ერთადერთი რაც გითხარით, ამ სისტემისთვის არის დაუშვებელი გაჭიმული ბადის შემთხვევაში თოვლი, რაც მანამდე უნდა იყოს ეს აშლილი, სანამ თოვლის საშიშროება დაიწყება. სხვა დანარჩენ შემთხვევაში ეს არის იდეალურად. ყველაფერი, რაც კი ნაწარმოები არის, უბრალოდ ინსტალირებული არის ამ ბაღში, ნაწარმოები არის იტალიაში. 100% ყველაფერი არის იტალიური. აქ არ არის სხვადასხვა მესამე ქვეყნების, სხვადასხვა შერეული პროდუქტი. აი როგორი ხარისსაც დღეს ხედავთ, ხო? რამდენიმე წლის მერეც ანალოგის არავით არის ჟანგი, არავით არის დაზიანება. ეს ბადეები, რასაც თქვენ ხედავთ, რაც მთავარი შემადგენელი ნაწილი არის, თქვა ცეტყვის დასაცავად, არის ისეთი იდეალური ხარისხის, არანაირი ტოქსიკური არ გააჩნია, ანუ მზეზე მდგრადი არის. თუ მას მოუვლი, დაახლოებით 10 წელიწადი ეს მუშაობს. 10 წელიწადი ბაღის უსაფრთხოებაზე გადახურვა ბადის სახით ეს მუშაობს. კონსტრუქცია მუშაობს 50 წელიწადი. ჩვენ ახლა იტალიაში ვიყავით და იქ ვნახეთ 20 წლის მსხლის ბაღი, სადაც 20 წლის წინ ჩარჭობილი ეს ბოძები იყო. ხე თვითონ ენერგი მუშაობს დაახლოებით 25 წელიწადი, ანუ კონსტრუქციის შინაარსი რა არის? 50 წელი მუშაობს ბეტონი და ორი დარგვა მუშაობს ხე. 50 წელი ეს არის პრაქტიკულად სამი თაობა ფერმერის, რომელიც ექსპლუატაციას უწევს აი ამ ბაღს. ეს ჩვენთან არის პირველადი კაპიტალ დაბანდება, რომ ეს ერთდროულად გიწევს და ამისი ხარშები ერთდროულად აწვება დღევანდელ სიტუაციაში ფერმერს. თორე სხვა დანარჩენ შემთხვევაში, თქვათ იტალიის ვარიანტში, ეს არის დაწყებული ბიზნესი 3, 4, 5 თაობის წინანდელი. ის ამრავლებს, ცოდნას გადასცემს, ტექნოლოგიებს გადასცემს. ეხლა ჩვენთან რახან ყველაფერი ერთდროულად იწყება, ეხლა არის რომ ყველაფერი ეს ძვირიჭდება. თუმცა პრაქტიკულად თუ ჩვენ ანალოგიური ტექნოლოგიები არ შემოვიტანეთ და არ დავნერგეთ და ეს ხარჯები არ გავიღეთ, პერსპექტივა აგრობიზნესში წარმატებისთვის გამორიცხული არის. ჩვენი მთავარი თემატიკა არის რომ დაინერგოს აგროტეკი. თანამედროვე ტექნოლოგიები აგრობიზნესში. ეს არის რომ ყველაზე დიდი დამსაქმებელი დღეს საქართველოში ეს არის სოფლის მეურნეობა. 40% მოსახლეობის ხოროს სოფლად. 40% მოსახლეობის დასაქმება შესაძლებელი არის აი ამ თანამედროვე ტექნოლოგიის მეშვეობით, რომელიც ქმნის დიდი რაოდენობით პროდუქტს, ხარისხიან, რომელიც იძლევა საშუალებას დასაქმების, იმიტომ რომ ამისი ინსტალაცია, ამისი ექსპლუატაცია, ბაღის მოვლა პატრონობა, ბაღის კრეფა, რეალიზაცია, ეს იმდენად დიდი ჯაჭვი იქმნება შემდგომში, რომ მთლიანად ბიზნეს ამრავალფეროვნებს დასაქმება ზრდის, იმიტომ რომ როგორც გითხარით, აი დაწყებული, თქვა დარგვა, მოვლა პატრონობა, ჩართული ვინც არის მოვლა პატრონობაში, იმ სასუქებით, მცენარეთა დაცვის საშუალებებით, ამისი რაოდენობის ზრდა, სპეციალისტების სრულყოფა, შემდგომი მისი მოვლა პატრონობა ადგილზე, შემდგომი კრეფა, ამ პროდუქტის დასაწყობება, მაცივრებში შენახა, მათი მოვლა პატრონობა, რეალიზაცია, თანამდებობრივი პროდუქტების შექმნა, როგორიც არის შესაფუთი მასალების. ეს არის ის დამატებული ღირებულება, რომელიც ეკონომიკას ქმნის. ჩვენ თუ არ წავედით ამ კუთხით, რომელიც მოგცემს საშუალებას, რომ თანამედროვე ტექნოლოგიის გამოყენებით, თანამედროვე მიღწევების, მეცნიერული ენერგიების პროდუქტის შექმნას, რომელიც კონკურენტუნალიანი იქნება და გავიტანთ მას სხვადასხვა ბაზრებზე, სხვადასხვა შემთხვევაში პერსპექტივა არ აქვს, როგორც გითხარით რა. ვერ მოვიყვანთ პროდუქტს, რომელიც იქნება ხარისხიანი, რომელსაც დააზიანებს სხვადასხვა ატმოსფერული მოვლენა, მას დააზიანებს ყველაფერი. ეს საშუალებას იძლევა ეს კონსტრუქცია. მცენარე გაიზარდოს
სრულ სიმაღლეზე. ხო? ანუ ეხლა დააკვირდით ახლა ვიზუალში. ძირითადად ეს დღესდღეობით საქართველოს კეთება ის იტყვის რომ მეც ვაკეთებ ამ კონსტრუქციას და მუშაობს. ეხლა ავხსნათ. ის არის ამ სიმაღლე ხის ბოძი დაახლოებით. ამ სიმაღლე. ეს სუსტი მცენარე, რომელიც სუსტ საძირეზე არის და ამაზე მაღლა გაიზრდება. ის ქარი აუცილებლად გადატეხავს, იმას ვერაფრით ვერ დაამაგრებ, ამიტომ უნდა გადაჭრა ამ სიმაღლეზე. ხო? ამ სიმაღლეზე რო გადაჭრი მას და მეტი ზის საშუალებას არ აძლევს. ესე იგი მცენარე ისხავს მხოლოდ აი ამ სიმაღლეზე ნაყოფს, ხო? აგერ უყურეთ ამას საშუალება რამდენი აქვს? ერთი იმდენი კიდე ზემოთ არის, ხო? რომელიც ერთი იმდენი პროდუქციის მიღება შეძლებს. ძალიან ბევრ ფერმერს ვესაუბრეთ იტალიაში, შევხვდით პირადად ვიყავით მათთან მეურნეობებში. მსხალს კრეფავენ 60-70 ტონა ჰექტარზე. ვაშლს კრეფავენ 80 ტონა. უკვე 100 ტონაზე არიან ასული, კიდევ უფრო რაღაც ინტენსიური ახალი ტექნოლოგიების დანაკვით არიან. ჩვენთან ეს მაჩვენებლები, არ ვიცი, მსხალზე სასაცილო არის საერთოდ. მსხალი ჩვენთან პრაქტიკულად როგორც ასეთი არ არსებობს და თითოეულ და რაღაც ერთეული ძველი ბაღებია შენარჩუნებული და ვაშს რაც შეეხება, თქვენ თუნდაც შეგიძლიათ ჩახვიდეთ იქ, ადგილზეც გადაიღოთ და შეადაროთ, რომ ამისი ნახევარიც არ არის მოსავლიანობით საუკეთესო ბაღები. პლუს ეხლა სხვა იმასთან შედარებით რა არის? რკინით გაკეთებული. ეს არის ძალიან ძვირი და ესეთი მდგრადი არ არის, როგორც რკინა ბეტონის ეს ბუცები. შემდგომში არის რაღაცა თურქეთიდან ჩამოდის, რაღაცა ჩინეთიდან ჩამოაქვთ, ეს არის კრავენ ამ სხვადასხვა კუთხოვანა პროფილებისგან შემკრალი არის, მაგრამ ის არის დაბალი სიმაღლის, ამ სიმაღლეს ვერ იჭერს. რკინა ამდენი ხანი ვერ მუშაობს, იმიტომ რომ რკინა კოროზია მაინც დეგობა ნაკლები აქვს და მიწაში ჩაფლული სწრაფად ჟანგდება და მისი ექსპლუატაციის ზღვა და თითქმის ნახევარია. სხვადასხვა მე ისრაელში ვნახე, იქ თითქმის ყველაფერი თქვათ ვენახები სუფრის ყურძნის კონსტრუქციებზე აქვს რკინის გაკეთებული. ალბათ 10 წელიწადში ერთხელ ცვლიან, სულ იღუნება, იქცევა ესენი დაწოლისას. რკინას ამის საშუალება არ აქვს. მე ეს სცენარი რაც იზრდება, მე თან ჩადიან, თან ასვარკებენ, ზრდიან, ანუ ძალიან არამდგრადი, არაკომერციული, არამომგებიანი და რაღაც მორგებული ტექნოლოგიები არის. ხე ხო საერთოდ მიუღებელი არის. ხის მაქსიმალური ევროპაში დამუშავებული, სპეციალური ქარხანაში დამუშავებული ხე 10 წელი ძლებს. იმიტომ რომ წვეთოვანის მოქმედება ძალიან აზიანებს. და რაც შეეხება 10 წელი, ის რა თქმა უნდა უფრო იაფია, მაგრამ ახლა როგორია ყოველ 10 წელიწადში ამისი ცვლა. მცენარე 20-25 წელიწადი მუშაობს. 10 წელიწადში გამოაცალო ახლა ესენი, დააშალო ეს კონსტრუქციები და თავიდან აწყო. ხო? პლუს ჩვენ შემთხვევაში ესეთი ხეები არ ჩამოდის. ჩვენთან არის ძირითადად ეს გადაჭრილი აკაციები, ჩარჭობილი, რომელიც გაცილებით ნაკლები ხანი მუშაობს. როდესაც წვეთოვანი დააწვება, ტენიანობა გაიზრდება, ისოკოვანი დაავადები პება, მე როდესაც 4 წელიწადში მსხმოიერობაში შევა სრულში და ეს ამხელა ტონაჟობა დააწვება ამ საცუდაო აკაციის ამ ყიფეხილებს, ეს თავიდან ბოლომდე არამდგრადია და შესაბამისად ან უნდა გამოცვალოს ყველა ვარიანტში, რომელიც კიდე დამატებითი ხარჯები არის. მასზე გადახურვა არ კეთდება. ატმოსფერულად სეტყვა ამ რაიონში უკვე მეხუთედ იყო წელს, მაგალითად ლაგოდეხში. ქართლში მგონი ერთხელ ორჯერ უკვე იყო. ერთი საკმარისი არის ამისთვის. ერთი სეტყვა რა არის ახლა? აი ეს კონსტრუქცია როცა არა გაქვს. ერთი სეტყვა არის რომ ნაყოფი აღარა გაქვს, ან თუ ასე ვთქვათ, სუსტი სეტყვა იყო, დაზიანებული და ასე ვთქვათ, დამანჭული, შეუხედავი ნაყოფი არის და დაზიანებული მცენარე. კვირც როდესაც მოხდება ის მომავალ წელს, რა თქმა უნდა, იგივე რაოდენობა, ანუ 2 წელიწადი მცენარე გაჩერებულია და რო აღიდგინოს თავი. შესაბამისად, ზარალია როგორც მცენარე, ისე ნაყოფი. არ მიღებული შემოსავლები არის. ეს ყველაფერი რო დავთვალოთ და ეს მე დათვლილი მაქვს, აი მაგალითად, ძველი ბაღი რაც აქვს, ხურმის ბაღი, მსგავსი კონსტრუქცია რომ ქონოდა, ის ზარალი რაც ჩვენი განვიცადეთ, 1-2-რად უკვე ანაზღაურებული მექნებოდა. ანუ თავისი თავი ამას უკვე ამოღებული ექნებოდა პირველივე სიტყვაზე.
ეხლა კონსტრუქცია. ეხლა ერთ ისტორიას მოგიყვებით, წეგანას გითხარით. მაგალითად, ეს ღუზა, რომელიც მეტრანახევრით არის ჩარჩობილი, ეს არის იტალიაში ნაწარმოები ფოლადით. მსგავსის ანალოგის გაკეთება გვინოდა საქართველოში. რო თქვა ეს ღუზები იტალიიდან არ მეტარებინა და თქვა უფრო იაფად აგამეკეთებინა. 10-15 ლარით უფრო ძვირი გვითხრეს აქ დამზადება საქართველოში, ვიდრე იტალიაში დამზადებული. იქ იტალიური ჭარბი თუ ძვირად ღირებული მუშახელის დამზადებული, დატვირთული, ჩამოზიდული, განბაჟებული, ის უფრო იაფი არის, ვიდრე აქ საქართველოში დამზადებული. ჩვენ მაინც წავედით და რაღაცა რაოდენობა დავამზადეთ აქ. ყველაზე საუკეთესოდ უკრაინული ფოლადის ზუსტი ასლი გავაკეთებინეთ. ტექნიკამ ვერ ჩახრახნა მიწაში. იმდენად სუსტი ლითონი აღმოჩნდა, რომ ნიადაგში საერთოდ ვერც კი ჩაყოცხილი. როგორც კი ჩავდეთ და დატრიალება დაიწყო მისი, ჩახრაχνეს. თვითონ ლითონი დაიღრიცა ისე, რომ შიგნით ნიადაგში ვერ ჩავიდა. სულ რამდენიმე ასეული გვაქვს ეს იტალიიდან ჩამოტანილი ყველა ბოძის თავში და ბოლოში არის. ერთი ცალი დაგვიზიანდა მარტო. ერთი ცალი დაზიანდა მარტო. ასე რომ სრულიად, ხარისხით, მავთულის, ტროსის არის ფანტასტიკური რა. ეს ბაზარზე ანალოგს ვერ იყიდით. გამორიცხულია რომ თქვათ რაღაცა ან გააიაფო, ან რაღაცა ჩაანაცვლო და თქვათ მავთული ვიყიდეთ. მავთულის ჭინვადობა, თქვათ ამ სქელი. ეს ბაგირი რაც არის დაწნული მავთული რაც არის, ამისი ჭინვადობა არის სულ 1%. ამას რომ დაიჭიმება და ტროსი დაждდება 1%-ზე მეტი არ იჭიმება. ანუ რაც არ უნდა ქაჩო და 1% აქვს. ეს მავთული რომელიც თავში ეს არის გაჭიმული. რაზეც თვითონ მცენარეები გვაქვს მიბმული. ეს. ამისი ჭიმვადობა არის 3 და 5%-მდე. მეტი ვერ გაჭიმავ. თუ ძალა არ დააყანე და არ გადის, რო დაიჭიმება ის დგას და ინარჩუნებს ამას ათეული წლები. ეს მაგალითად თურქული არის, რომელიც წვეთოვანი ჩამოვკიდეთ. ამას არ ჭირდება ახლა ესეთი ის. ფასი თითქმის იგივე დაგვიჭდა. რაც დაგვიჭდა იტალიური. ეს რო ჭიმავ, წყდება. ამას ჭიმავ იჭიმება. ხარისხთან და ფასთან მიმართებაში შედარება არ არის რა. ის რასაც ჩვენ ვიძახით რომ თქვათ არ არის პრობლემა, ჩინელებიც აკეთებენ, რაღაცა თურქებშიც ანალოგებია, ისიც მუშაობს, არ არის ესე რა. ის მუშაობს ჩინური ბადე. ჩინური ბადე ახლა თავისი რესურსებით შეგიძლიათ ფორუმებზე ნახოთ, სხვადასხვა გამოხმაურებით, ვინც იყენებს. ეს არის ტოქსიკური. მზეზე, ნალექებზე ეს ჩამოდის, ირეცხება, ნიადაგში ჩადის და ტოქსიკურობას მატებს. ეს არის ჩინური. ამდენი ხანი თქვათ ამ მზეზე ის ვერ ძლებს. 3-4 წელი არის. მე როგორც პლასმასი წყდება, შაშხება, გულებს აღებს, ეს თუ მდგრადი არ არის და უბრალოდ ვიზუალში უყურებ რომ ბადე გაგდა, სიტყვა თუ მოგივა და ჩაგიწყვიტა და ჩამოგივიდა, ეგ თემა არის. შინაარსობრივად ყველაფერი, ჩვეულებრივი დამჭერებით დაწყებული ღუზა, მავთული, იმდენად მაღალი ხარისხი არის, წეგა როგორც გითხარით, ხო? ფასში არ არის იმდენი დიდი სხვაობა, რომ ეს ხარისხი ანაზღაურებს ჯერადობით მეტი ხანი მუშაობით. ანუ ის თუ მუშაობს რაღაცა X ვადა, ეს მუშაობს 2-ჯერ და 3-ჯერ უფრო მეტი. ეს მუშაობს უფრო ხარისხიანად, ამით დაცულობა და შეგრძნება იმისი, რომ ეს ინვესტიცია, ასე თქვათ, რაღაცა ჩაყრილი არ არის და პირველივე რაღაც სიტყვაზე არ დაგიზიანდება, ამის გარანტიას გაძლევს, იმიტომ რომ ჩვენ ვნახეთ ეს. მე შემიძლია ამისი სურათები განახოთ, ვიდეო განახოთ. ბაღი არის, მსხლის ბაღი. 20 წელი უდგას ეს დგას. 20 წელი ხე დაბერებულია, ალბათ 1-4 წელიწადში გამოცვლის იმას, ახალ ხეს ჩარგავს და კიდე ერთი ვადა ეს იმუშავებს. ანუ ეს არის ქარხანა პრაქტიკულად. წარმოიდგინეთ ჰექტარზე გადაჭიმული, ყველაფერი აქვს, ხო? კონსტრუქცია გაქვს, რკინა-ბეტონის, გადახურვა გაქვს, წყალმომარაგების სისტემა გაქვს, ყველაფერი არის პრაქტიკულად გაკეთებული როგორც სამრეწველო
ბაღი. ანუ პროდუქტს იღებ ძალიან ბევრს, მაღალი ხარისხის, ვაშლი, მსხალი, თუ რასაც გააკეთებ, ბალი იქნება, გარგარი იქნება, კლია, რასაც გინდა, ამაში შიგნით დაინსტალირებ. იღებ ძალიან ბევრს და ძალიან მაღალი ხარისხის. რაც შეეხება ნერგებს. აი აქ ეხლა რასაც უყურებთ, ეხლა კადრში ეს როგორ ჩანს? ვერ გეტყვით, ალბათ რო უყურებ მეც სხვანაირად აღვიქვა, მაგრამ ვიზუალში ეს არის უსხვანაირი. ეს არის მწვანე კედელი აქედან და იქიდან. 3 მეტრი და 20 არის დაცილება. რიგებს შორის. ამ რიგებში ეს არის წლეს დარგული მცენარე. ჩვენ წამოვიღეთ ეს ნერგები იტალიიდან და ეს ნერგები დავუდგეთ წელს. თქვენ ზომას ხო უხედავთ, ეს პრაქტიკულად ნერგი, რა ვიცი, პირობითად შეგვიძლია უწოდოთ, ეს არის უკვე დასრული მცენარე, რომელიც აგერ ეს წინარიგები უკვე დავკრიფეთ, ჩვენ აგერ ზედ უკვე პროდუქტიც ასხია. პირველი მოსავალი, ასე ვთქვათ, ამ სხალმა ჩვენ უკვე მოგცა და შინაარსი რა არის? მე ამ ხარისხით, რომელიც უფრო ძვირი ღირს, აი ამ ენერგიით, მე წელს უკვე ვიღებ შემოსავალს. მომავალი წლის მოსავლით მე უკვე აი ამ სცენარის მიღებული შემოსავლით ეს უკვე თავისთავად შეინახავს და მოგებას წავა. შემდგომი წლები ეს უკვე არის ის მოგებები, რომლებიც სრულად დაფარავს ყველა ვალდებულებებს, რომელიც ამ ბაღის ინსტალაციაში არის გადახდილი. სრულად გაასწორებს, სრულად აანაზღაურებს და შინაარსიც როდესაც ბიზნეს კიდებ ხელს, რა არის? რო გავზარდოთ მცენარე დიდი, ძლიერი, უყუროთ ამ მცენარეს, თუ მცენარემ უნდა მიიღოს ისეთი პროდუქტი, რომელიც ბაზარზე არის რეალიზებადი. ეცელა რაც გითხარით რა, ეს კონსტრუქცია, ეს არის ქარხანა, ხო? ქარხანა არის. აი ქარხანაში ინვესტიციას გააკეთებ და ფეხსაცმელებს შეკერავ და ფეხსაცმელი უნდა გაკერო თუ კონსერვს გააკეთებ და რაღაც პროდუქტი ხო არის ის, რომელიც უნდა რეალიზაცია გაუკეთო. თუ ხარისხიანი არ არის, ფასთან მიმართებაში, ასე ვთქვათ, შესაბამისობაში არ არის, როგორც პირობითად, რა ვიცი, მანქანას ვერ გაყიდი, დაზგას ვერ გაყიდი, ისე ვერაფერს ვერ გაყიდი. აი ეს სიტუაცია ჩვენთან ბაზარზეც. ბაზარზე არის სიტუაცია, როდესაც იღებ უხარისხო პროდუქტს, დაზიანებულ პროდუქტს, ჩვენთან ბაზარზე არის, რაც უფრო ჭიანი არის და ის არის უფრო გემრიელია. ეს არის როგორი მცდარი, ესე იგი პატარა, დაავადებული, სოკოვანი დაავადებებით, სხვადასხვა მავნებლებისგან, დაზიანებული სეტყვისგან, რაღაცა შეუხედავი პატარა პროდუქტი, ეს არის, ასე ვთქვათ, ქართული, თუ რაღაცა ლამაზი არის და ეს იმპორტულია, იმის ჭამა არ შეიძლება. ეს არის როგორი მცდარი ანტირეკლამა და ყველაფერი მცდარი. ამას, ესე იგი ჩვენი მთავარი დანიშნულება მივიღოთ საღი, ჯანსაღი, ჯანმრთელი პროდუქტი, რომელსაც ადვილად გაუკეთებთ შიდა ბაზარზე რეალიზაციას. ჩავანაცვლებთ იმპორტს და პროდუქციას უკვე შემდგომ წლებში. გავიტანთ მეზობელ ქვეყნებში და ყველა იმ დაინტერესებულ ქვეყანაში, რომელიც ამ პროდუქციის მოხმარებით იქნება დაინტერესებული. იმიტომ რომ ფაქტია, რომ ჩვენი კლიმატით, იმ კლიმატურ ზონაში, რომელიცაც ჩვენ გავდივართ, ეს არის სამხრეთ საფრანგეთი, ხო, ჩრდილოეთ ესპანეთი, იტალია, აი ამ კლიმატურ ზონებში მოდის ყველაზე გემრიელი ხილი და პროდუქტი, ბოსტნეული. ჩვენი თავარი ამოცანა არის შევქმნათ ისეთი პროდუქტი, რომელსაც ანალოგი არ იქნება. იქნება საუკეთესო, როგორც ვიზუალში, ისე გემონური თვისებებით. კლიმატი და გვაძლევს ამის საშუალებას, ნიადაგი გვაძლევს ამის საშუალებას და ყველაფერი გვაქვს იდეალურად მოწყობილი. ჩვენ თავარია დავიწყოთ თანამედროვე ნერგების, ჯიშების, კონსტრუქციების, წვეთუნების დანერგვა, ფართოდ პოპულარიზება და მე დარწმუნებული ვარ, სულ რამდენიმე წელიწადში თვისობრივად შეიძლება აგრობიზნესი საქართველოში. ეს ბაღი არის საუკეთესო დღესდღეობით საქართველოში, რა თვალსაზრისით ახლა ახსნი. ნერგი ვიყიდეთ ქარელში, ბებნიში, ძალიან კარგ სანერგეში, ძალიან კარგ პიროვნებასთან, გია ჭონიშვილთან. მას შემისარეთ საქართველოში ერთ-ერთი საუკეთესო სანერგი აქვს, საუკეთესო ნერგი გამოყავს, შევიძინეთ ეს ნერგი. წვეთოვანი ინსტალაცია გავაკეთეთ,
ყველაფერს ვცდილობთ, რომ დღევანდელ რეალობისთვის მეტნაკლებად უკეთესი სიტუაცია შევქმნათ და შევქმნათ ის სიტუაცია, რომელიც შემოსავალს შემოიტანს, მოგებას დატოვებს. კიდევ და კიდევ მივდივარ იქითკენ, რომ ადგილზე რაც გინდა კარგი ხარისხის ნერგი გამოიყვანო და გააკეთო, თუ შესაბამისი ტექნოლოგიი და შესაბამისი სქემებით არ იქნება გაშენებული, ჩვენ ვერც რაოდენობას და ვერც ხარისხზე ვერ გავალთ. ანუ, აი გადავიდეთ ახლა შინაარსზე. წელს მაისში, ბოლოს ივნისის დასაწყისში იყო სეტყვა, წვრილი სეტყვა იყო სამხრეთიდან. სამხრეთის მიმართულებით რაც კი ნაყოფი არის, ყველაფერი დაზიანებული არის. ეს ერთი, რომელიც ვერაფერს ვერ უშველი. ეს კიდე იოლი გამოსავალია, თუ წლის ბოლომდე, თუ ნაყოფის დაკრემამდე კიდე არაფერი არ მოესწრო, ამ სტიქიას კიდე ნაკლები ზარალებით გამოვყავთ. მეორე, რაოდენობა და მისი გაშენება. მე როგორც გითხარით, სულ სხვა სქემები და ტექნოლოგიებით შენდება დღეს თანამედროვე ინტენსიური ბაღები. ეს არის სადღაც 3 მეტრანახევარი დაცილება, მეტრანახევარი ეს არის დაცილება. ანუ პრაქტიკულად 2-ჯერ და 3-ჯერ მეტრაოდენობის სცენარეს რგავ ჰექტარზე და შესაბამისად ჯერადობით მეტ პროდუქტს იღებ. აქ არის ლაპარაკი 80-100 ტონა პროდუქტი, მაღალი ხარისხის, რომელსაც არაფერი მექანიკური დაზიანება არ აქვს, არანაირი ხინჯი არ აქვს და არის იდეალური ფორმების. აი ეს არის განსხვავება ბაღებს შორის. აი ამ ყველაფერი და ჩვენი დაგროვილი გამოცდილებით და იმ სიტუაციით, რომელიც შეიქმნა, ჩვენ გადავწყვიტეთ და ჩამოვაყალიბეთ კომპანია Green Solutions. რა არის Green Solutions? ჩვენ ამ გადაწყვეტილებებით ბაზარს ვთავაზობთ ყველაფერს საუკეთესოც, რომელიც მსოფლიოში დღეს არის. ეს არის კონსტრუქციული ნაწილი, რომელიც ჩვენს მიერ მიღწეულია და დაკონტრაქტებულია, რომ ჩვენ რეგიონში წარმოვადგენთ ვალენტეს. ეს არის ყველაზე დიდი სანერგეები, რაც არის იტალიაში. ეს არის ზანზი, ეს არის ტალიანი და არის ბატისტინი. ეს არის უზარმაზარი სანერგეები, რომლებიც მილიონობით ნერგს ყიდიან იტალიაში და ევროპაში. გააჩნიათ საუკეთესო ინვიტრო ლაბორატორიაში გამოყვანილი სცენარები, რომელიც თქვენ თვითონ ნახეთ, ეს ნერგი კი არა, უკვე ხეები არის, რომელიც იმათ მოაქვთ. და ეს არის ისრაელის წარმოების საუკეთესო წვეთოვანი სისტემა. ამ ეტაპზე ჩვენ ვკრავთ აი ამ ლოგიკას, რომ ნებისმიერ პიროვნებას, რომელიც დაინტერესებული იქნება, გააკეთოს და ინვესტიცია ჩადოს აგრობიზნესში, მას ექნება წოდომა საუკეთესო ევროპულ, იტალიურ ტექნოლოგიებთან, რომელსაც ანალოგი მსოფლიოში არ გააჩნია. საუკეთესო არის როგორც გადახურვის ნაწილი, ნერგის ნაწილი, ისე წვეთოვანის ნაწილი. შემდგომი ეტაპები იქნება უკვე აი ამ ბაღის მოვლა და პატრონობა. ეს კიდე ცალკე პრობლემა არის და ცალკე დასარეგულირებელი და სრულყოფისთვის არის, რომ ბაღი, რომელიც გაშენდება, ჩვენ გავუწევთ ასევე მომსახურებას და მისი მოვლა პატრონობა, რომ მან მიიღოს ხარისხიანი სასუქის, ხარისხიანი დამუშავება, მცენარეთა დაცვის საშუალებები, რათა მან აწარმოოს საუკეთესო ხარისხის პროდუქცია, რომელიც თვითონ საქართველოს მომხმარებლისთვისაც იქნება არა კონკურენტების მიერ თქვა პესტიციდებით და მავნენითიერებით გაჯერებული, არამედ ჯანსაღი კვება, რომელსაც ჩვენი შვილები, ჩვენ თვითონ და უფროსი თაობა მიიღებს, ის იქნება ჯანსაღი საკვები და შესაბამისად ექსპორტი. ჭარბი პროდუქცია, რო გაიტანო, ეს უნდა იყოს ჯანსაღი და ჯანმრთელი პროდუქტი. მის გარეშე არც ერთი ქვეყანა არ მოგცემს საშუალებას გადაკვეთოს საზღვარი და მის მოსახლეობას აჭამო უხარისხო პროდუქტი. ჩვენი ამოცანა არის, რომ ჩვენ მივიცდეთ წოდომა საუკეთესო ტექნოლოგიებზე, რათა ვაწარმოოთ ყველაზე კარგი. კონტრაქტორმა მიიღოს დიდი მოგება და ხალხი თავისი დასაქმებით, თავისი შემოსავლებით იყოს უზრუნველყოფილი ამ შემოსავლებით იცხოვროს მდიდრად, შეძლებულად, აი ეს არის ჩვენი ამოცანა.